პირდაპირ ესე იკითხა, ეს ყველაფერი ხელოვნურია, მცენარეც ხელოვნური ეგონა და ქვაც. ძირითადად რა სირთულეებს აწყდებით ხოლმე ქვაზე მუშაობისას? ყველაზე მეტი სირთულეები შერჩევა მცენარის და ქვის. ასე ვთქვათ, ჰარმონიულად შერწყმა ერთმანეთთან. ეს არის ყველაზე ძნელი მომენტი. იმიტომ რომ აი როგორც მაგალითად აი ამ ქვაზე ვაკეთებდი, ხო? ნუ რაღაცა სავარაუდო ადგილები მოვნიშნე და სად შეიძლება მცენარე ჩარგულიდო ის გავხვიდე. ნუ შემდეგ დამჭირდა ესეთი მცენარე მქონდა დაახლოებით 15 თუ 20 ცალი. დაწყებული ფორმირება რა. და პირველი შეხება როდის გქონდათ ქვასთან, აი როდის გადაწყვიტეთ, რომ ქვაში კომპოზიცია გაგეკეთებინათ, ან რატო გადაწყვიტეთ, რომ ეს კომპოზიცია გაგეკეთებინათ, რამ დაგაინტერესათ? პირველი რაც იყო, ეს იყო კიმურას ნამუშევრებმა გამოიწვია ჩემში ესეთი მონდომება. ასახილო კიმურა ერთ-ერთი ცნობილი სპეციალისტია ბონსაისი, რომელსაც ძალიან ბევრი ნამუშევარი აქვს ქვებზე. განსხვავებით კიმურასაგან, კიმურა როგორც წესი ამუშავებს ქვებს და შემდეგ ღებავს რაღაც სპეციალური საღებავებით. მე ვცდილობ, რომ ქვა არ იყოს დამუშავებული, მხოლოდ ნახრეტები გაუკეთდეს და არანაირი შეღებვა, ანანაირი ფერის შეცვლა მასზე არ ვაკეთებ არასოდეს. ძალიან ხშირად ვინც დამთავრებელი რო შემოდის, პირველ რიგში აღნიშნავს, აუ, ამას როგორ აკეთებ. ხო, და იმიტომ რომ ლამაზია, ბუნებრივია და ასე ვთქვათ, ეფექტს საკმაოდ ისე ახდენს ადამიანზე. განსხვავებულ ეფექტს ახდენს ესე ვთქვათ. თავიდან რაც მახსოვს იყო ის, რომ უფრო მეტად ჩვენს სივრცეშიც და რაოდენობრივადაც ხშირად ჭარბობდა ხოლმე ისეთი ხეები და კომპოზიციები, რომლებიც კლდეზე გქონდა გაკეთებული და არა ისინი, რომლებიც თქვათ ქოთანში იყო ჩარგული. საკმაოდ მიჭირდა ქოთნების შოვნა. როდესაც გავდი რაღაც პლასმაში, ადგილზე დამზადებულ ქოთნებში, ნუ ძალიან არ მომწონდა. აი როგორ გითხრათ, რომ აი სერიოზული უკმაყოფილებას იწვევდა ჩემში და ამიტომ რადგან ქვები გამოჩნდა, უცებ გადავწყვიტე, რომ თუ ქოთნები არ მაქვს, მოდი ქვებში გავაკეთებ და პირველი რაც იყო, ერთ-ერთი ბიძგი ქვებში გაკეთების და წვალების იყო ეს ქოთნების არ ქონდა. პირველი ეგ უნდა მეთქვა, საერთოდ ყოველთვის მაგას ვამბობდი ხოლმე, რა დამავიწყდა არ ვიცი. მართლა ეგრე იყო რა. ეს გადავიტანა უნდა.